მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის სახლისა და ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერით პაოლო იაშვილის სახელობის საჩხერი თეატრმა მარნეულის კულტურის სახლში სპექტაკლი სახელწოდებით ფერადი ბუშტები გამართა. სპექტაკლი რეჟისორის გიორგი მეტონიძის თქმით პაოლო იაშვილის ნაწარმოების მიხედვით დადგეს. სპექტაკლი უსიტყვოდ მიმოდრამის ჟანრით მიმდინარეობდა. Ეს სპექტაკლი ჰქონდა ათენში წაღებული, საკმაოდ დიდი წარმატება ხვდაწილად. სპექტაკლი, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ, არის პაოლო იაშვილის ფერადი ბუშტები. ერთადერთი პროზაული ნაწარმოები აქვს პაოლოს. მოვიფიქრეთ ფორმა, როგორ უნდა დაგვედგა, ანუ ჟანრი, ეს არის მიმოდრამის ჟანრი, რომელიც ფაქტიურად თამაშობთ უსიყოთ მთელ სპექტაკლს. არავერბალური ხერხით არის გადაწყვეტილი მთელი სპექტაკლი. ეს არის ძირითადი სათქმელი, რაც მინდოდა ამ სპექტაკლით მეთქვა. ზოგადად ადამიანებმა დავკარგეთ რაღაც სოციალური თანადგომა ერთმანეთში და ამისთვის მინდოდა ხმამაღლა მეთქვა, რომ ეს სოციალური თანაგზება გვჭირდება ყველას, მეც, თქვენც და ზოგადად საზოგადოების ნებისმიერ წევრს. ძალიან მომეწონა სპექტაკლი, აღფრთოვანებული ვარ და შემოქმედებით და სულ სურობ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიებები ძალიან ხშირად გამართება კულტურის სახლში.